სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთან არს ყვერის გილოცავთ ქრისტეს მიერ საყვარელო მამანო ძმანო და დანო დღევანდელ დიდ დღესასწაულს სულ მოფენობას მეერგასე დღეს კიდევ ასე უწოდებს ამ დღესასწაულს და ამ დღეს ეკლესია ასევე უწოდებთ მას დღეს წმინდისა სამებისა რამე თუ ნათლისღების ჟამს იორდანეში იქნა განცხადებული წმინდა სამების საიდუმლოება როგორც ერთი ღმერთის მაგრამ სამი პირებით მამისა, ძისა და სულისა წმინდისა სულთმოფენობას მოხდა სულიწმინდის გარდამოსვლა და უკვე ადამიანებისათვის და ეს მოხდა წმინდა მოციქულების სახით იქნა გასაგები და საკუთარი გამოცდილებით შეცნობილი სულიწმინდის მოქმედება. საოცარია, რომ მანამდე მოციქულები განასხამდნენ ეშმაკებს, განკურნებდნენ ავადმყოფებს, ახდენდნენ სხვა სასწაულებს ქრისტეს მოცემული ძალით, მაგრამ მათ არ იცოდნენ სულიწმინდის მოქმედება და აი ზუსტად ეს არის მაჩვენებელი ქრისტეს მიერ საყვარელო ამ დიდი საიდუმლოებისა, რომელსაც ეწოდება სულიწმინდის მოქმედება ადამიანზე. რამე თუ ამ მოქმედებით ადამიანისთვის შესაძლებელი ხდება ღვთის შეცნობა. სულიწმინდის მადლით შეიცნობს ადამიანი ღმერთს. სულიწმინდის მადლით ხდება ადამიანისა და ღმერთის ურთიერთობა და ამ მადლით ხდება ადამიანის მომზადება, ხოლო შემდგომ კი ცათა სასუფეველში მისი თანამკვიდრობა ღმერთთან. მომზადება ამ წუთის სოფელში პირველად ხდება იმ დროიდან, როდესაც ჩვენ ნათლობის ჟამს მოგვენიჭება ბეჭედის სულისა წმინდისა მირონცხების საიდუმლოებაში და ეს არის მცირე ნაწილი საწინდრად მომავალი ღვთის შემოცნებისა ადამიანისათვის. ამის შემდგომ უკვე ადამიანმა უნდა გაამრავლოს საკუთარ თავში მოქმედება სულისა წმინდისა. საოცარია, ჩვენ მოვიყვანეთ მაგალითი, რომ მოციქულები სასწაულებს ახდენდნენ, მაგრამ სულიწმინდა არ მოქმედებდა მათში. მოქმედებდა ძალა მოცემული ქრისტესაგან. ხოლო სულიწმინდა ღმერთი გარდამოვიდა ქრისტეს ამაღლების შემდგომ
და მოიტანა სრულიად ახალი შინაგანი მდგომარეობა, სრულიად ახალი მდგომარეობა გონების, სულის და ხორცისაც ადამიანთათვის და მოიტანა ახალი სჯული. რამე თუ ამ დღეს, სულიწმინდის გარდამოსვლის დღეს, როგორც ამას ბრძანებენ ეკლესიის მამები და ამას ეს არის საღვთისმეტყველო სწავლება ეკლესიისა, იქნა დაფუძნებული ეკლესია ქრისტესი, ანუ კრებული ქრისტესი, კრებული ქრისტიანეთა. ძალზე საინტერესო არის, რომ თვითონ ეს მოვლენა არის დაკავშირებული მოვლენასთან ძველ აღთქმაში, როდესაც მოსე ჩამოვიდა სინას მთიდან და მოუტანა ებრაელთა ერს ცნებანი, უფლისანი, რომელიც წარმოადგენდა იმ დროისათვის ახალ სწავლებას ღმერთთან ურთიერთობისა და ადამიანთა შორის ურთიერთობისა. აღთქმამ დადებული ა ブラ ამთან და ის სწავლება, რომელიც ჰქონდა მანამდე ერს, ეს იყო სწავლება ერთ ღმერთზე. იყო მოცემული ა ブラ მისათვისაც სჯული, რომელსაც ის მისდევდა, მაგრამ სწავლება მოცემული მოსეს მიერ, ის 10 მცნებანი და უკვე სჯული, რომლის მიხედვითაც ცხოვრობდა ებრაელთა ერი, ეს იყო სრულიად ახალი იმ დროს კაცობრიობის შორის. მანამდე კაცობრიობა წარმართობაში ჩაფლული აცდენილი ადამიანის დაცემის შემდგომ ცხოვრების გზას ღმერთთან ურთიერთობისა მიცემული იყო თავის ვნებებს, სრული თავისუფლებით. დაკმაყოფილებას თავისი ვნებებისა. ზოგ ერში ეს უფრო მძაფრად გამოიხატებოდა, ზოგი მეტად კულტურული იყო და ჰქონდა შენარჩუნებული იმ პირველი კაცობრიობისათვის მიცემული რაღაც სჯულისმდებელი სწავლება და ცდილობდა, რომ ის შეენარჩუნებინა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ისეთი მცნებები, როგორიც იყო მოწყალება, გლახაკებზე ზრუნვა, ქვრივ ობოლთა გამოზრდა, ღარიბების მიმართ აუცილებელი მოწყალება და ზრუნვა, ეს ცნებები წარმართობისათვის იყო უცხო და ეს ცნებებიც იქნა მოსეს ჯულში ასახული, მაგრამ ასახული პირველ რიგში ებრაელთა ტომის მიმართ.
ანუ თვითტომელის მიმართ. და იყო ასევე ცნებები კაცთა შორის კეთილი და პასუხისმგებლიანი ურთიერთობის, ამავდროს ცნებანი სამართლის. დანაშაულის წილ და სასჯელი, ცოდვის წილ, სინანული და შესაბამისი სასჯელი და ებრაელები 51 დღეს მათი პასექის შემდგომ აღნიშნავდნენ ამ დღესასწაულს და მოციქულებიც რამე თუ ისინი ებრაელთა საზოგადოების და მათი გვარტომისა იყვნენ, ისინიც აღნიშნავდნენ ამ დღესასწაულს და შეკრებილი იყვნენ სიონის მთაზე, იერუსალიმში. სიონის მთად, ასე ვთქვათ, შემაღლებული ადგილი, გორაკი და ერთ-ერთ სახლში, სადაც მოხდა ქარის შხუილის სახით სულიწმინდის გარდამოსვლა ცეცხლის ენების სახით და დაადგრა ეს ცეცხლი, ეს ენები ყველა იქ მყოფზე, არა მხოლოდ მოციქულებზე, არამედ ქრისტეს მოწაფეებზე, რომლებიც იქ იყვნენ შეკრებილები, ყველაზე. და დაიწყეს მათ მეტყველება იმ ენებზე, საიდანაც იყვნენ მოსულები. ზოგჯერ ისეც ხდებოდა, რომ ებრაელები მოსულები სხვადასხვა ადგილას, ზოგ შემთხვევაში საინტერესოა, რომ არ იცოდნენ ებრაული, მაგრამ იცოდნენ სრულყოფილად ის ერა, რომელთა შორის ისინი ცხოვრობდნენ, იმ ერის ენა. და ზოგ შემთხვევაში იყო პირიქით, რომ ებრაული იცოდნენ და ის ენა, სადაც იმ რეგიონის თუ იმ ხალხი, სადაც ისინი ცხოვრობდნენ, იმ ენას ვერ ფლობდნენ სრულყოფილად. და აქ მოხდა ეს სასწაული, რომ ყველა ენა, საიდანაც ისინი იყვნენ მოსული, სრულყოფილად გასაგები გახდა მათთვის და ისინი ამეტყველდნენ ამ ენებზე. და მათ შორის იყო და ასახელებს სამოციქულო მოციქული ლუკა კაპადოკიურს და პონტოურს, პონტოდა და კაპადოკიიდან მოსულებიო. და პონტოს ეს შავის არა მხოლოდ 5 პონტოს განარჩევენ ისტორიკოსები ასეთი მასა, მაგრამ არის შავის ზღვისპირეთის პონტო. 2 პონტო მიმდებარე იყო შავის ზღვისპირეთისა და ჩვენთან ახლო რეგიონისა, საქართველოს რეგიონისა და კაპადოკია კიდე ცნობილია, რომ ჩვენი მონათესავე ტომებითაც იყო დასახლებული. და რომ არ თქვათ ის ისტორია, რომელიც კვართის მომბრძანებასთან არის დაკავშირებული, უკვე აქედანაც გვეძლება ჩვენ ცნობა, რომ ქადაგება ქართველთა ნათესავს შორის და სიტყვა ქრისტეზე ამ პერიოდიდან დაიწყებოდა. მაგრამ თავარი რაც მინდა ვთქვა არის ის, რომ როგორც მოსემ ახალი სჯული იმ წარმართულ სამყაროში მოუტანა და დაუდო ღვთისაგან მოძებული ებრაელთა ერს, ამგვარად ახალი სჯული უკვე დადებულ იქნა მოციქულთა მიერ მოძებული ღვთისაგან ეკლესიისთვის და თუ ძველ სჯულში როგორც
აღნიშნე იყო ცნებები ახალი და სრულიად წარმართული სამყაროსათვის გაუგებარი და ვთქვათ მიჩნეული არასაჭირო ცნებანი სიწმინდის სისუფთავის დაცვის ღვთისმსახურების განსაკუთრებული ფორმით სახით ცნება სიკეთისა და მოწყალების ცნება სამართლიანობის ქრისტეს ჯულმა კაცობრიობას მოუტანა ყველაზე საოცარი და დიდი მცნებები აღმატებული სხვა დანარჩენზე უკვე ახალი ადამიანისათვის ქრისტეში შობილი ადამიანისათვის ცნებანი სიყვარულისა და ერთსულოვნებისა ცნება ერთობისა და ამას ბრძანებს და ამას აჩვენებს თავის ქადაგებით მაცხოვარიც ამას ხედავთ ჩვენ მის მოქმედებაში ცოდვილთა მიმართ მის მოქმედებაში სნეულთა და ეშმაკეულ ადამიანთა მიმართ რომ მისი მოქმედება აღემატება სამართლიანობის მცნებას მისი მოქმედება გადის ჯულის ზღვარს როდესაც ის კურნავს შაბათს და ამის გამო მას მუდმივად განიკითხავენ ის ამით აჩვენებს რომ ახალი მცნების დებელი არის უფალი ახალი ჯულის დებელია ჯულის სიყვარულის ერთსულოვნების სიწმინდის რომლითაც უნდა იყოს მოპოვებული მადლის სულისაწმინდისა და ამიტომაც ამბობს შემდგომ პავლე მოციქული რომ თებს რომ გადადგამდეო ყრებს აღადგენდეო ანგელოზებს ესაუბრებოდეო თუ სიყვარული არ აგაქვსო მაშინ შენო ხარო როგორც სპილენძის ანუ კინა სპილენძი ჟღერადიო ანუ რომელსაც სპილენძს რომ მიარტყამ და ხმას რო გამოსცემს ყიფეს აი ეს ხარო შენ და აი ქრისტეს ეკლესიისთვის და ქრისტიანებისათვის აი ეს ცნებები სიყვარულის სისუფთავის სიწმინდის ცნებანი მოწყალების ცნებანი ერთსულოვნების ეს არის ყველაზე მთავარი ცნებანი ქრისტეს მიერ საყვარელო და თუ ადამიანი არ ეძიებს როგორ იქონიოს მან მუდმივი ურთიერთობა ღმერთთან და ამგვარად მასზე სულიწმინდის მოქმედება ვრცელდებოდეს ადამიანი ვერ შეძლებს ამ ცნებების აღსრულებას იმიტომ რომ სიყვარულს სჭირდება გაცილებით უფრო დიდი ძალა ვიდრე მართლა მთების გადადგმას და აი ასე ახასიათებს პავლე მოციქული ამას რომ სიყვარულს არ შურსო სიყვარულს არ უხარია ბოროტებასა ზედაო სხვა ადამიანის
თუნდაც თქვა ჩვენ ვთვლიდეთ რომ აი მან ესე იგი რაც დაიმსახურა ის მიიღო. სიყვარულს ეს არ უხარიაო. სიყვარულიო ყველაფერს თავს იდებსო, ყველაფერს მოითმენსო. და რაც თავარია დასასრულს ამბობს რომ სიყვარულიო არასოდეს არ განხარდებაო, ანუ სიყვარული არ შეიძლება რომ გაქრეს. ის არ ქრება. ამგვარი არის სიყვარული, რომელიც სული წმინდის მადლით მოგვენიჭება ჩვენ ადამიანებს, მოგვენიჭება ქრისტეში. ამგვარად მოქმედებს სიყვარული ბოძებული ღვთისაგან. და ამას გაცილებით მეტი ძალა ჭირდება ვიდრე დამნაშავის დასჯას, ვიდრე შურის ძიებას, ვიდრე რაღაც სამართლიანობის აღდგენისათვის შრომასა და მისწრაფებას თითქოს. სიყვარულს გაცილებით მეტი ძალები სჭირდება. და ის რომ წუთის სოფელი უსამართლობით არის სავსე, მიუხედავად მარადიული მისი ცდელობისა, ანუ ადამიანების ცდელობისა, რომ სამართლიანობა იყოს, ამაზე ძველი აღთქმა ბრძანებს და ამბობს მეფე სოლომონი, რომ იმასაც კი მივხვდიო, რომ არაფერს არ ველოდეო ამ წუთის სოფელშიო, ჩემი გაკეთებული სანაცვლოდ. იმასაც მივხვდიო. და ეს ნიშნავს იმას, რომ თუ რაღაცას მე ვაკეთებ და ველოდები, რომ სამართლიანად მეც სიკეთებ უნდა მომეცეს, ხო? და თუ რამე კეთილს ვაკეთებ, ესეც არ არის სწორი მოლოდინი, იმიტომ რომ წუთის სოფელი ცოდვაში ძევსო, ამბობს წმინდა წერილი. და ერთადერთი რამაც შეიძლება კაცობრიობა და ადამიანი ამყოფოს ხნედ, ამყოფოს შემართებით, ეს არის ქრისტე და ეს არის ძიება, რომ მოვიპოვოთ მადლის სულისა წმინდისა. და ეს ხდება ღვთის ცნებების, ქრისტეს ცნებების აღსრულებით. და ღვთის წინაშე ღვთისთვის სწორ სათნო ცხოვრებით. მაგრამ ამ დროსაც წუხარება და განსაცდელი ბევრია, იმიტომ რომ ნათქვამია წმინდა წერილში, რომ მრავლითა ჭირითა გვიხდ ჩვენ შესვლა ცათასასუფეველში. მრავალი ჭირით. მაგრამ იქვე არის ნათქვამი და მაცხოვრის სიტყვებია, ნუ გეშინით, რამე თუ მე მიძლევი ეს სოფლისაო. აი ამგვარად შეიძლება ამ წუთის სოფლის ძლევა და ამგვარად შეიძლება წუთის სოფელში შენარჩუნება ხნეობის, სიხარულის, სიკეთის. სხვაგვარად ადამიანი გაბოროტდება, სხვაგვარად ადამიანი გაცხოველდება. და არა თუ გაცხოველდება, შეიძლება ნადირი და მტაცებელი გახდეს და ეშმაკს გაუწყოს თავის ცოდვაში. და თავის კაცს მოძულებაში. და ეს კრებული ვართ ქრისტეს მიერ საყვარელო ჩვენ, ეკლესიის წევრები. ამისათვის ვართ ჩვენ მოწოდებული, ამისათვის მოვდივართ ჩვენ ეკლესიაში და არა იმისათვის, რომ ვიღაცაზე უკეთესი ვიყვეთ.
ამისათვის ვარ. სიხარულისთვისაც ვარ, წუხარებისთვისაც ვარ. ხნეობისთვისაც ვარ და განსაცდელისთვისაც ვარ. ცოდვიდან გამოსვლისთვისაც ვარ და სიწმინდისთვისაც ვარ. და ამგვარად არის ქრისტეს ეკლესია ყოველთა შემწყნარებელი. ყოველთა დედა და ამგვარად ვარ ჩვენ ყოველნი ასონი ქრისტეს. და დღეს ეს საოცარი დღე არის, რომ ყველას მოგვენიჭება ეს მადლი სულისაწმინდისა, იმიტომ რომ ეს მოქმედება მარადიული არის ქრისტეს მიერ საყვარელნო და განსაკუთრებულად ეს მოქმედება მარადიულად აღესრულება ქრისტეს ეკლესიაში. თუ მოციქულები იხსენებდნენ მოსეს ჯულის მოცემას, ჩვენ ვიხსენებთ ქრისტეს ჯულის მოცემას ერებისათვის. ვიხსენებთ სულიწმინდის ხილულ მოქმედებას მოციქულებზე და წირვის დასასრულს ახლა შევასრულებთ წუხს, რომელზედაც წაიკითხება სულიწმინდის მოწვევის ლოცვები, რომელსაც სასულიერო პირი კითხულობს მუხლმოდრეკით და ეს მუხლმოდრეკაც ნიშანი არის ჩვენი მადლიერებისა და სინანულისა. ეს არ არის ის, რომ როგორც ვალდებულება, რომ გავიდა 50 დღე ერგასი და ჩვენ მუხს მოვიღრით. არა, ეს არის ნიშანი ჩვენი მადლიერების და ჩვენი სინანულის და სურვილის სულიწმინდის მადლით გაწმენდის და ღმერთთან ერთად ყოფნის. და იკითხება ამ ლოცვაში როგორც მიცვალებულთა, როგორც ცოცხალთათვის, ისე მიცვალებულთათვის ვედრება. და ამით კიდევ ერთხელ ჩვენ ხვდებით, რომ ღვთის წინაშე და ქრისტეს ეკლესიაში ყველა ადამიანი ოდესღაც შობილი ის ცოცხალია და ეკლესია წარმოადგენს სამყოფელს იმათი, ვინც აწმყოშია, იმათი, ვინც იყო და იმათი, ვინც იქნება, მაგრამ ღვთის წინაშე არ არის არც წარსული, არც აწმყო და არც მომავალი. ამიტომ ჩვენ მარადისობის წევრებიც ვართ ქრისტეს მიერ საყვარელო ამგვარად. იმ მარადისობისა, რომელიც დამკვიდრდება სამყაროში ქრისტეს მეორედ მოსვლის შემდგომ. ასეთი არის ჩვენი მომავალი, ამისათვის ვემზადებით ჩვენ და მოვამზადოთ ჩვენი გული და სული და ჩვენი ხორციც. იმიტომ რომ ჩვენი ხორციც იქნება მონაწილე ამ მარადისობის, მაგრამ სხვაგვარად, სხვა სახით, შეცვლილი, გარდაქმნილი. და ეს უნდა ვახსოვდეს და ეს უნდა გვინდოდეს და ამას უნდა ვცდილობდეთ ქრისტეს მიერ საყვარელად. და ეს შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ქრისტესთან, ეს შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ
სულიწმინდის მოქმედებით, სულიწმინდის ადლით, როგორც ვიტყვით. ერთმა დაგვიწვა ქრისტეს მიერ საყვარელი ჩვენ სანამდე წופრი წופრის დაწყებასთან ერთად ეს ყვავილები, რომელიც არის, ის გამოიტანეს ნიქაროსნები, ყველამ აიღეთ ეს ყვავილი, ესეთი სიმბოლური და ტრადიციული წესი არის ეკლესიისა, გარდამოცემა ბრძანებს, რომ იმ ებრაელთა დღესასწაულზე მიჰქონდათ პირველი ნაყოფები ასეთ შემოსული მოსავლისა და ესეთი სილამაზით გაწყობილი იყო თავთავებით, ამწვანებული ჯეჯილით და შეიძლება ხის ტოებით იყო მოწყობილი ის სახლი და დარბაზი, რომელშიც შეკრებილი იყვნენ ქრისტეს მოწაფეები. ამიტომაც ყვავილებით იმკობა ტაძარი და ყვავილით ხელში ჩვენ და ანთებული სანთლით ვისმენთ სულიწმინდის მოწვევის ლოცვას. ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა მრავალს დაგასწროთ. ჩვენთანაც ღმერთს